გამარჯობა, ეს არის პოდკასტი აბრაგანი, რომელიც რაგბის მოყვარულებმა შექმნეს. რაგბის მოყვარულებისთვის ჩვენ კლავ ლევან ობოლაძესთან ერთად დაუბრუნდით. რა თქმა უნდა, ტექნიკურად ჩვენ იგივე დროს ერთ, მაგრამ ორ ნაწილად დავყავით, როგორც უკვე თქვი წინა ეპიზოდის ბოლოს და შემოგთავაზებთ მეორე ნაწილს. ხო, კაი, მწვენელებს ვისაუბრეთ, გადავიდეთ რაშიც. აშკარა ყველგვარი კიცუზეაში არასტაბილურობა და ჩავარდნა არის შვიდკაცა. ეხა იყო ბოლო ტურნირო იყო. სამი თამაში მოგეთ, ორი წავაგეთ, ნუ რაღაც მეათე და ხალხი, ან როგორი რამე იცი, აი გუშმატკივე რაღაცა, ნუ აუ ესე სუსტები ვარ. ანუ ზეალოთ ახლა გადაიგეში 24 მიჩ ვარ, მაგრამ მე ისიც მიკვიზე ეს სამი თამაში როგორ მოვიგეთ. რა არის შვიდკაცაში? ანუ ასე რამე წამიკითხავს ხიათო წერო, აი არ შეგვიძლია და თავი დავანებოთ შვიდკაცას. ეს წამიკითხია. ხო, ანუ შეგვიძლია, ანუ შემი თუმეტეს წლები იყავი 18 წელი ნაკლებში სამწუხაო დისპროექტი აღარ არის და აი მაგ თემაზე როგორ აი 18 წუთი დაშალეს, უნდა აღვადგინოთ. ანუ შენიაზით შვიდკაცაში როგორ შეიძლება რომ მოძიერდეთ? და ვითი ვინ ის რომ დაიწყო, შეგვიძლია თორე შვიდკაცას თამაში? პირველ რიგში შეგვიძლია და მაგის ნათელი მაგალითები არის. მოკლედ თავიდან დაიწყებ, აი საქართველოს ხო ძალიან წარმატებული იყო რაგბი 7-ში თავიდან და ზოგადად რაგბი 7-ით გაიცნო სოფლიო საქართველოს, იმიტომ რომ სოფლიო თასზე პირველად 2001-ში გავედით და მანამდე 2000 წელს სოფლიო სერიაზე, ოღონ თვად ესე სერია არისო რა, ჯერ HSBC არისო, რომ ეს დაელაგებია კარგად, სამწუხაროდ ვერ მოასწერი მე მაგ პერიოდს და 4 გუნდი ნახევარფინალში, მოკლედ სამხრეთ აფრიკაში, ფიჯი, ახალი ზელანდია, საქართველო, სამხრეთ აფრიკა. აქ გავედით და მე იყო კაცა ახსენე, კიდევ 15 კაცა სასწაულ გუნდებში მოხდით. კი და ანუ შემდეგ ნელ-ნელა უკვე ეს, ანუ რო დაინახეს რაგბი 7-ში, რომელიღაც ქვეყანა გამოჩნდა, რომელშიც თამაშობენ თან კარგად, საფრანგეთში აქედან წავიდნენ ბევრი მორაგბეები. სოფლიო თასზე ორჯერ გავედით, ერთხელ მეათეზე გავედით. არა, 4-ჯერ ვიყავით სოფლიო თასზე. უბრალოდ ორჯერ კარგად. კარგად გამოვედით. კარგად გამოვედით 10 და მე-11, მე იყო მე-17 და 30 მე-19, 25. და აი 2008-9, ანუ თან ეხა სოფლიო სერია რო იქ მივყავ სილქზე, ანუ ამ ვიკიპედიაში საქართველოს მას სულ უყურებ, მოკლედ და დაახლოებით 2008-9 წლებში ხდება ესეთი რამე, რომ უკვე რაგბი 15-ის მოკლედ რუსეთთან მოგებები რო დაიწყეთ და კარგად გაიყიდა რუსეთთან მოგება და პოპულარიზაცია იდეაში აქედან წამოვიდა. რაგბი 15-ის მთელი რესურსი წავიდა, ანუ ყველა კაი მოთამაშე რა თქმა უნდა საფრანგეთში, ვინც აქ იყო, მოკლედ 15 კაცასკენ. გამასობაში ხდება ესეთი რამე, რომ სოფლიო სერია ნენელა იხვეწება, პროფესიონალიზმისკენ გადადის და ჩვენ ნენელა ვიწყებთ პირიქით მეორე და მესამე და მეოთხე ეშელონის გუნდის გაყვანას, თან რომლებსაც მანდამაინც კარგი მომზადება და ესე პროექტი სახით არ აქვს რა. და შედეგიც რა თქმა უნდა ჩამოდის და როგორც ესე ჩვენ სოფლიო სერია ზე არ ყოფილვართ, მაგრამ წეულ გუნდებში რაღაც დაახლოებით 8-9 წელი სულ ვიყავით, მაგრამ ბოლო 1 თუ 2 წელი იყო აი ესეთი ანგაჟები ფიქსირდება, რომ აღარ მიგვიწვიეს. ანუ იქ უკვე აღარ მიგვიწვიეს რა და შემდეგ როდესაც HSBC გახდა და მთლიან გახსნა, ორი რამე არის, ანუ რაგბი 15 და რაგბი 7 და განსხვავება, რადიკალური განსხვავება ის არის, რომ რაგბი 7 არის მთლიან ღია, გახსნილი, თან ოლიმპიური სახეობა გახდა და რაგბი 15 პირიქით ჩაკეტილი არის რა. და აქედან გამომდინარე რაგბი 7 რო ღია გახდა, თითქმის 200-მდე ქვეყანა თამაშობს უკვე. თან ბევრად მარტივია მანდ. მარტივია და რესურსი ნაკლები უნდა. მარკეტინგულათაც ძალიან მომგებიანი. თან ახალი აუდიტორიასთვის თან ვადევნებ ხოლმე თვალყურს ტელევიზიების სივრცით და რამდენი ქვეყანაში გადაიცემა პირდაპირი რეპორტაჟი რამდენ ენაზე. ძალიან ისეთ ციფრებია რა, ციტყვით 167 ქვეყანაში გადა იცემა 67 თუ რაღაც ძალიან დიდი რიცხვია. ძალიან დიდი რიცხვია და 14 ენა იყო, მე-15 საქართველოს დაემატა, იქ არის ხოლმე რომ შედიხარ საქართველოს. ან და ძალიან იზდება რა ეს რა. ნუ მეც რა კითხვა მაქვს, ვიერია გაბწყინება ხო ეძახინა 7 კაცს როგორ გაბწყინდეს ის ეს. ხო და აი ახლა ნახე მივყვები ბოლოსკენ. რაც შეეხება საქართველოს ახდება. ერთ პერიოდში იმართებოდა საქართველოს ჩემპიონატი, იყო ის ევროპის სერია რო ქონდა, ევროპის სერია რომელიც შეიძლება იყოს ბათუმშიც იყო ერთხელ. კი კი და თან ფინალებში გავდიოდით და აქ ზემოთ და ვიგებდით და საკმაოდ ისეთი ქართული აუდიტორია უყურებდა საფრანგეთი, შოტლანდია და კარგი გუნდები ჩამოდიოდა. მე ეს დავკარგეთ. თუ არსები ომის პერიოდში მოხდა 2008-9 წელს. ანუ ერთი წელი სხვაგან გამართა და თითქოს გავთმეთ რა, რაღაც მანდამაინც მოგვინდომებია რომ ყოფილიყო და ზოგადად აქცენტი გააკეთეს ბავშვის ხელმძღვანელობებმა, რაც არ უნდა ეხა ვიღაცებმა წელსაც ეხა ილაპარაკონ რომ გვინდა და ესე 7
ჩვევით და ისა შიდა ჩემპიონატები აღარ ტარდება. მერე დაიწყო გოჩამ სიტუაციაზე ახალგაზრდული ნაკრების პროექტი, რომ ახალი ოლიმპიური სახეობების განვითარებისთვის ას პროგრამა იყო. საზალეჟავამ პროექტი მოკლედ შეადგინა და მოკლედ ევროპის რომ მოკლედ რაღაც გრანტის შე რომ იყავ ცნალი ეგეთ პერიოდი. კი და მან გაკეთა ეს აფრიკული პირველი გასვლა რო იყო და მე ესეც გაწყდა. არა და სოფლიო სასკოლო 18 წლამდე არის, ა 7 კაცა იქ სასაული გუნდები ყველა ვინც არის მთელ სოფლიოში იქ არის. პლუს უამრავი ტურნირები არის ახალგაზრდებში, დიდებში, კაცებში. აკადემია რომ ყავდა მაგალითად ევროპის ჩემპიონატი იყო საკლუბო. მოკლედ ამ ყველაფერს გავეთიშეთ ჩვენ საქართველოს ჩემპიონატს არ ვატარებთ. ახალგაზრდული ნაკრები გავაუქმეთ. თან ახალგაზრდული ნაკრები ეს ერთი ტურნირი არ იყო, რადგან თავიდან ესე უთხარი მე თვითონ შევთავაზე რომ შიდა ჩემპიონატი თუ არ გვექნება, პირველად რო წავედით, პირველად აკადემიები იყო და იმ ბაზიდან გავაკეთეთ გუნდი. აკადემიების ბაზაზე მოვაწყეთ შიდა ტურნირი, შევარჩიეთ და აქედან გავაკეთეთ. შემდეგ უკვე მოთამაშეთა სელექცია რო გაკეთებია, რაგბი 15-დან უნდა წამოგეყვანა და უთხარი მოკლედ შევთავაზე რომ გავაკეთოთ მეთქი ბელიგებში, ალიგებში და ვერტიკალია ეწყო. მე კაცთა ლიგის 3 ეტაპიც გავაკეთეთ. 2019 წელი იყო ყველაზე დატვირთული და ყველაზე კარგი შედეგი 4-ში სადაც მოხდით. 1 წლის განმავლობაში აი ბელიგა, ალიგა, კაცთა ლიგიანა თლიანობაში 14 ტურნირი გაკეთდა რა და შედეგიც კარგი დაიდო და თლიანობაში ეს ყველა მესამე ხაზელები უკან ახაზელებს პრაქტიკა გაუშტა. თან ახლა დღევანდელი რაგბი 7 განსხოვებულია. უკან სირბილი აღარ არის, ტერიტორიის მოგებაზე არის. თუ უყურებთ ახლა ყველაზე თანამედროვე არგენტინამ შექმნა თავისი თამაში და ახლოსაც არ არის რა. მე სამწუხაროდ ვერ უყურებ, იმიტომ რომ 7 კაცსაც რო უყურებ ტრავმა მაქვს რა. შედი ნაკრების გამო ტრავმა მაქვს და მიჭირს რა ყურები შეათად უყურებ. მიდგომებიდან სხვა შორის ერთი გამონათება იყო იქ კინაღამ რო გავედი და იქაც ბიჭები მიცეს შავიბაძე იყო და კარგ ფორმაში იყვნენ და მოკლედ ცოტა დაგვაკლდა, მაგრამ თლიანობაში მაინც უსტები ვარ. სისტემურად ვერ ვართ, იმიტომ რომ შიდა ჩემპიონატი რო არა გაქვს. ალბათ რაგბი 7 შეიძლება ცალკე რაგბის კავშირი არ იყოს, მაგას არ ვიძახი, მაგრამ ორი რაღაცა იცი, თავარი მიზანი გასაგებია 20 წლამდე ეროვნული შავი ლომი, მაგრამ დანარჩენები ყოველთვის იჩაგრება და არც არავინ ზრუნავს ამათ განვითარებაზე. რა მაინტერესებს, ანუ შეხედე ადამიანის რესურსი არის რა მხრივ ამაფა, მაგალითად რა ვიღოთ, თქვა დღევანდელი შემოგვიყოს რა გადავხედოთ 7 კაცს ნაკრების, ხო აი თქვა იგივე სერგი ჩხაიძე, მათიაშვილი, რა ვიცი, ნუ ვინც არიან რა სიმსივე, ნუ ეს ბიჭები უმეტესობა შეყოლა არა, მაგრამ თავის გუნჩი რაღაც როლი აქვს მნიშვნელოვანი, ხო? სადაც თამაშობენ 15 კაცას. ეს ბიჭები თქვა რო გადაიყვანო პროფესიულ კონტრაქტებზე. წამოვლენ და დათახვდებიან ამას შენიაზე. ეხლა ანუ გამოდ მე მგონი ეხლა ცარი გაკეთებული ეს პროფესიონალური და მანამდეც გააკეთეს, მაგრამ მე მგონია რომ ზოგადად ეგ ხელოვნური არის და თავიდან არ უნდა გააკეთო. პირიქით ეს ახალგაზრდული ჩემპიონატები რაღაცები რო დაიწყეთ, რაგბი 7 იმით არის კარგი, რომ შენ შეგიძლია რეგიონალურ ცენტრად იქცე, თურქეთი და აქ სხვა ქვეყნები, tier 2, tier 3-ის თან თამაშობენ, სხვადასხვა პალიკომ 3 წლის წინ იყო რო ჩაატარა 50 მსმენელი ყავდათ პირველი მეორე დონის რაგბი 7-ის თურქებს. ოდესაც სამ კაცს ჰქონდა მეორე დონის დიპლომი მარტო აქ საქართველოში. ანუ სხვას არც აინტერესებდა, იმიტომ რომ შიდა ჩემპიონატი არ ჰქონდა და ამ რეგიონალური ჩემპიონატის აი ყაზახეთი მოკლედ ცოტა შედარებით სუსტი, მეტნაკლებად ლიტვას უნდა ხოლმე. ლიტვა იყო ჩამოსული ამ ზაფხულს კონი. ხო და აი სხვადასხვა ქვეყნები არიან ხოლმე კლუბებიც უყვართ რა ჩვენთან ჩამოსვლა და მაგის გამოყენება შეიძლება რომ სად შეგიძლია რომ თურქეთზე ზემოთ იყო და რაღაცა შენგან რაღაცა სწავლობდეს. ერთ სიტყვით ეს გასამართი არის, იმიტომ რომ ამ რეგიონების გამოყენება შეიძლება რომ და ფულიანები არიან ჩვენთან შედარებით ეს ქვეყნები და რაღაცების მოფიქრება შეიძლება და ეს სანამ არ გაკეთდება და ჯაჭვი, იმიტომ რომ ახლა 2019 წლის მე ეს ახალგაზრდული ნაკრები და ეს ჩემპიონატები არ ყოფილა და წარმოიდგინე 5 წელი გავიდა და 5 წელი ანუ სამი გაკეთდა და რაღაც თაობა ნენელა იყო. წამოვიდა ახალ-ახალი ბიჭები რაგბი 7-ში, მაგრამ 5 წლის განმავლობაში გაწყდა ეს ისა და ისევ იმ პერიოდში ხა აჩვაძეს ეს ასაკობრივები, სხვათა შორის ნაკრები მაგასაკობრივს უკვე კორონა დაიწყო აღარ ჰქონდა, მაგრამ მელელოვე იყო სხვათა შორის და აი ნინიაშვილი აი მანამდე ვინც იყვნენ ყველას მატკავას შვანგირაძემაც ეს ის შვანგირაძე მანდ გამოჩდა ბექა მაგალითად ის ემოცია ხაბულიანი სად გაქრა თამაშობს იაგო ხალტუბოში არის მონდი ხო და აი მაგალითად ხაბულიანი კაცას მაგრა თამაშობდა ხაბულიანი ზუსტად რაგბი 7-ის მოთამაშე იქ არიან მოთამაშეები რაგბი 15 ნაკლებად და უფრო რაგბი 7-ის მეგ მახსოვს რომ ხაბულიანი რომ ნახე 7
კაცაში ხო აი ძალიან ფეთქებადი ძალიან ბრძოლი კარგად ერგებოდა მაქსტილს რა სანამ პატარების 18 წლებში ანუ ერთ წლით პატარა იყო რომ წავიყვანით და მეორე წელს აი თავის ხელებში აი სადაც ნახევარფინალში გავედი იქამდე უკვე ეროვნული ჰქონდა ნათამაშები ანუ მაგას და არიან მოთამაშეები ვინც შეიძლება აი სამხრეთ აფრიკის მაგალითი იყო თქვა შორის სამხრეთ აფრიკაში როცა 2017 წელს მოგვიწია ეს განვითარებადი კემპი იყო რა და ძალიან სასარგებლო მარიუს შუმანი იყო სამხრეთ აფრიკის მთავარი მსვლელის ასისტენტი საუბარიც ჰქონდა პრეზენტაციები საკმაოდ კარგი ინფორმაციები და ფილოსოფია გითხრა სამხრეთ აფრიკის რომ მაგალითადო ჩვენთან რომ ჩვენ დავიწყოთო ყველაზე სრაფი დიდი და ესეთ მოთამაშეებზე აქცენტიოს უსუპერ რაგბი წაიყვანსო და კონკრეტული კრიტერიუმები ჰქონდათ იჩქარე ბოჭვაში ესეთი არიდების უნარი და შეფასების ისინი სხვა შორის მოგცეს ეს ყველაფერი როგორ ის მახსოვს რა ქვია შენ ის ნახე რა ქვია განვითარების ჯგუფის იმაზე 7 კაცაზე რო ქონდა სემინარი ხო და მანდიძახე ეგეთ რაღაცებს რომ ამ პოზიციაზე ეს ტესტი მოთამაშე მინდა ეგეთ რაღაც კრიტერიუმებს ანუ ეგეთი იყო და აი მაგალითად ერთი იყო ხელაშვილი იყო თორსები არიან მოთამაშები რომელიც უნარების კუთხით აი ფიზიოლოგიურად კრიტერიუმებს შეიძლება ვერიჯდეს მაგრამ იმდენად კარგი იყოს აი სამხრეთ აფრიკას აქვს ეს რომ ყველაზე წარმორჩინილი გუნდი ვართო მსოფლიო სერიაზეო მაგრამ აი ამეების გამო მსოფლიო ჩემპიონები იყვნენ რა და იძლევა ამის საშუალებას რა ეს სპორტი და თან მაინც მგონია რომ დიდი ათიც რაგბი 7-იც აი ეს ამის ხერფლია რა თქმა უნდა კარგია იქ ზემოთ იქით აქეთ მაგრამ ცალკე სტრუქტურებია საჭირო რომ განვითარებაზე იზრუნოთ რა ანუ ამ რაგბი 7-მა იმიტომ რომ სულ ესე ვიქნებით ეხლა ხო სტაბილურ გამოიცხული ესეთი მიდგომით უნდა ვიცოდეთ რომ ჩვენ სისტემა არ გვექნება თან 18-დან აი 23 წლამდე თუ მანდა მაინც არის ხო აი ნინიაშვილი რო შეიძლება 19 წლის ეროვნულში და რამდენი პროცენტია ესეთი ხო ძალიან ცოტა და ძირითადად აი ბევრი ქვეყანა რა უმეტეს ქვეყნები განვითარებულ ქვეყნებზე ვიძახის არაგბო განვითარებულს იყენებს რაგბი 7-ს რო რაც შეიძლება ბევრი ითამაშონ და იცი ვინ მახსენდება ირლანდიელი ხა 15 ნომერზე რო დგას ჰიუგო კინანი მაგას აქვს 7 კაცა გავლილი და ეხა ირლანდიის ნაკრებში ბრთხუნის და ეგანავითარეს ეგრე ზუსტად 7 კაცით რა კი ანუ ბევრი არიან და ეხა სოფლიოში კაბინვილია რო თა ნაციონალში თამაშობ და კოლბის აი სხვა შორის ის რაც მოგცა ფილოსოფია ეს სამხრეთ აფრიკელმა მსვლელმა თქო ერთ-ერთი მთავარი ჯოკერი ყავდა ჩემსვლელი სხვა შორის მე სამხრეთ აფრიკელებმა ისე დონეს მიაღწიეს რომ ეს წარმორჩილი მორაგბეები წავიდნენ სუპერ რაგბის გუნდებში იქ ისეთი კარგები ვეღარ გახდნენ მე დაველებულები დაბრუნდნენ აქეთ აქაც და აერიათ მაგათაც ახლა ბოლო თან ახლა 7 კაცაშიც არის რა თავის ხიბლი ან მაგარი სპორტია მომწოს მაგრამ უბრალოდ მარტ საქართველოს ნაკრების ტრავმა გამო მიმუშავდა ვეღარ უყურებ იმდენად რა თორე თვითონ სპორტი ძალიან მომწონს და ხიბლი მართლა არის იმიტომ რომ თუნდაც ხა დუპონი რო აიღო რა კაცი ადგა და 7 კაცაში წავიდა ერთი წელი მაგრამ ეგრე რა ხელა გავლენა მოახდინა ან რა ძალიან ოლიმპიადა ანუ ოლიმპიური სპორტია და ოლიმპიადა არ შეიძლება რომ შენ ესე გაწიო გვერდზე რა თან გუნდურ სახეობაში ხა რო გასულა შანსი გაქვს მგონი არ ვარ გუნდურ სახეობაში ნამყოფ ოლიმპიადაზე არ შეგასულები ეხლა ფეგურჩი ქონდა რა ხალხებს ექნება შანსი ხა ხო კალალბურთი იმედია გავლენ მაგრამ 7 კაცას გამეხარდება ძალიან ნეკრო ნუ რაღაც ალბათ შეიძლება ერთჯერა და თაი როგორც მაშინ იყო გავსულიყავი და ხო რაციო გავარდნილი მაგრამ სისტემა არის საჭირო და ნუ გერმანია ისინი ბევრად წინ არიან აი ჩემი აზრით აი როგორ იყო სათქმელი ძალიან გამეხარდებოდა ის ფინალი რუგვაის რომ უგეგო მაგრამ რაღაც გაგებით აი ვერ წამომიდგენია იმ სოფლიო სერია როგორ უნდა გეთამაშა მე ისე დაახლოებით რაღაცები ვიცი და ბიჭებსაც ისე უნდათ იქ არ უნდა ისიც ასაული ბიუჯეტი შავლომსაც პრობლემა შეექნებოდა რომ ბევრი უკანახაზელი იქით წავიდო და თან როგორია 11 სერია შეიძლება 30 მოთამაშე რა თან მან მე მგონი ხათაშორის მატკავად დაკვლებია კორონა მოვარდაო თორე მატკავ რო ყოლა და მატკამი მატკავა და სოსო გამოაგდათ ბოლო ანუ ურუგვაიში ეტაპზე არა და მართლა კარგი შანსი ჰქონდათ მაშინ მაგრამ ერჯერადი ერჯერადი მაგრამ მაინც შეთხოვითობა იქნება რაღაცა გავარნა და ალბათ ის არ უნდა მიიღო რაც არ გეკუნდის მაგრამ ისე თუ მიუდეგით რომ აი რაგბი 7 გჭირდება 15 კაცას განვითარებისთვის რომ მაგიტონ ცალკე სპორტია რა და თავისი ყველაფერი აქვს რა 15 კაცასაც ადგება 7 კაცას განვითარება თავიდან მაგასაც ადგება მაგრამ ისე არ უნდა მიუდგე რომ ამისთვის იმიტომ რომ ეს ნაკრების სნელი იძახის სიტყვაზე და იმ რაგბი 15-ისკენ სნელ შეიძლება კამათის დონეზე წყופილვართ ესე რომ ისინი სხვანაირად უყურებენ არ გჭირდება 7 კაცა მაგალითად განვითარებისთვის რა ჩვენ სხვანაირად განვავითარებთ რა და ამიტომ ამაში არც უნდა შეაჯიბრო ერთმანეთს რა გადავიდეთ შემდეგ იმაზე ხო ცოტა 1-2 ცოტა ისეთ კითხვა მექნება რაც გულშემატკივრებში თქვათ რა ნუ რაღაც კატეგორიას აწუხებს ხშირად გადააწევთ თქვათ კომენტარებს Facebook
ლიგზე, აი თქვა თუ რა შეეხება იმას რა, აი სელექციას ახალგაზრდა ნაკრებებში რა, ანუ მაგათაც იყო მომენტი თქვა რაღაცა შარში ან წინ თუ შარში რაღაცა რომ თქვა რაღაცა 30 კაცში თუ 32 კაცში 20 ნუ ლეოლდან იყო ლეოლზე ძილად პრეტენზიები. რა მაინტერესებს ანუ ამ გუნდის თემაზე რა მაინტერესებს? შენიაზრით, ჩემი დასისი ლაპარაკობენ ცოტა გაჭარებულია, მაგრამ შენიაზრით რაში თამაშობს ლეო თქვა არაპატიოსნად და ანუ რა ხდება ან მაგ თემაზე რა სიტყოდი ზოგადად თუ გვეთქვი? მოდი თავიდან უნდა დამეწყო ის ვაფშე. ზოგადად შევეხები, ანუ ბევრი ვილაპარაკეთ ჩვენს რაგბი 7 იქით აქეთ საკლუბო ეს რეგიონები პრობლემები და ზოგადად მიმაჩნია ანუ თავარი, ნუ არჩევნები გასაგებია ის, მაგრამ თავარი პრობლემა წესდება, სადაც პირდაპირ მონოპოლიას აძლევს გუნდებს, ეხლა საერთოდ შეუცვლიათ, ანუ შეცვალეს რა. და აქ საერთოდ წარმოუდგენელი ის არის და რას გულისხმობ? ეხა მარტივად ავიღებ სოფლიო რაღაცაც ანალოგიურად, აი მანამდე რომ ვილაპარაკეთ, სამ-სამი ხმარო აქვთ მაგალითად ბობოლებს. ბობოლებს და ერთი ჩვენ და ზოგ საერთოდ არა აქვს. გერმანიას და საქართველოსიც ეგრე არის. კი, გასაგებია რომ ვიღაცა უკეთესია, ვიღაცა ისა, მაგრამ უნდა განისაზღვროს ჩემი აზრით სტატუსი, კლუბი რას ნიშნავს, აი რეგიონიდან როგორ თქო ეგ ვილაპარაკეთ, კლუბი თუ არ არის, რა თქმა უნდა უნდა ასპარეზობდეს შიდა ჩემპიონატში, მაგრამ აი ზოგადად კლუბი განისაზღვროს რას ნიშნავს და ყველას ერთ ხმაზე მეტი არ უნდა ქონდეს რა. როდესაც 3-4 გუნდი ოთხმიანები სიტუაციაზე მონოპოლიას შეუძლიათ შეკრავენ და კონკურენციაში აზრი არ აქვს, ვერ შეხვალ შანსი არ არის და ეგ იწევს ყველაფერს, იმიტომ რომ შენ როდესაც პრეზიდენტი ხდები, უკვე ვალდებული ხარ ამ 3-4 კლუბის წინაშე და ისე თუ არ შეპირდები რაღაცებს არ მოგიყვანენ რა, უნდა შეპირდე რაღაცებს და სწორედ ამიტომაც სუ ესეთი ვერტიკალი არის, რაც თავიდან შეიძლება დაანგრეული იყოს რაგბი აშენეს იქით აქეთ, მაგრამ როგორც უკვე ქვეყანაც მოწესრიგ და ევროკავშირში შევდივართ აგერ და წესები, სამართალი და კანონები ჩვენც უნდა მოვაწესრიგოთ რა. ხო და პირველი ეს არის, მონოპოლია არის ქართულ რაგში მარტივად არ მომერიდება და ეს იწევს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ შენ გიწევს, მე თვითონ ხმარო აქვს ხო ამ კლუბებს, რომ მაგალითად 40 სუბიექტი არის ან 50. ისეთი პროგრამა უნდა წარადგინო, რაც ყველასთვის კარგია და არა სამისთვის. Ну, რა თქმა უნდა, აქვთ ახლა გუნდებს, რომ რაღაცები ეკუთვნით იმ ტრადიციებიდან, იმიდან გამომდინარე, მაგრამ ისე კონკურენცია ვერ შეიქმნება. წარმოუდგენელი არის და ну, ამ მონოპოლიამ უკნა აკადემიას რაც უკნა და მუნიციპალიტეტებს, ანუ ამ უფრო სწორად ვიტყვით, წესდება, რაღაც საბოლოოდ აი ხული განავახსენეთ მაგალითად, რომელიც გაქრა რა, რომელიცაც აი ყველა ასაკობრივი გუნდი ყავდა და ასაკობრივი აკრებებში და ტოპ 14-ში და ანტონი ბარბაროსებში და ძალიან კარგი გუნდი იყო ეს სიტყვით და ეგეთი პრეცედენტები არის ხა არმაზი საერთოდ გავარდა იქიდან და შესაძლოა 25-30 კაციანი გუნდები შეიძლება უმაღლეს ლიგაში იყვნენ და ან ვიხილოთ პირველ ლიგაში ან შენავობრო დაერქვას რაღაცას კლუბი და თქვა იმ კლუბს მოთხოვო შენ ყავდეს მთელი სტრუქტურა და ერთი ხმა ოღონ აი 25 კაციან გუნდს მა არ უნდა გქონდეს რაღაცა ქართული რაგბისთვის გააკეთოთ, ანუ თან რა არის ხმისთვის ხო არ აკეთებ კლუბს ზოგადად რა, და თუ 7 ხმა გინდა გქონდეს და რაღაც ესე იგი მონოპოლია გჭირდება რა, და ეგ მარტო რაგბის კავშირი კი არა, სოფლიო რაგბის პრობლემაა და მაგიტომაც არის ეს დახურულობა და სხვა შორის ეხა აი მაგასთან დაკავშირებით რაღაცები წავიკითხე და ესეთი რაღაცა წერია რა, რიზამიტი რო წავიდა ამერიკაში და ეხა დაიწერა დუპონს, წარმოიდგინე და იმან სეზონის მოსამზადებელი და 900,000-იან კონტრაქტი გააფორმა და ფული ხო იქ საკმაოდ ისეთია რა, დამწებისთვისაც ძალიან იძულა. აი ამათმა თუ გაამართლეს ყველაზე გამორჩეული მორაგბეები, ჩქარები, ისეთი შეიძლება ტენდენცია იყოს და შეიძლება ამ რაღაცებმა უბიძგოს სოფლიო რაგბი. რო გახსნა და სხვა შორის ინგლისში იყო კიდევ ერთი დეტალი, მაგრამ გაჩერდა Manchester City-ს მსოფლიოს უნდათ 4 პრემიერშიპის გუნდის ყიდვა რა და რაღაცები უნდა მოხდეს ალბათ რა. ბა ჩემიაც რა არის, აი რაგბი რაღაც მომიჩი, ანუ შეიძლება თუნდაც სოფლიოს ვიხედე, ეს არის უმაღლესი დონე, უმაღლესი დონის ათლეტიზმი, პროფესიონალი წვლილები, ფიზმომზადება, რა ვიცი, მედიცინა, მაგის უკან, ყველაფერი უმაღლეს დონეზე, მაგრამ ჩემი აი რამაც შევარ აქვს უშველოს არის ეს, რომ აი თუნდაც ეს ნაბიჯი რომ აი 24 გახადებს სოფლიო და აი ამ ახალი ქვეყნების გამელოდები, ამერიკა, რაღაცა ჰოლანდია, აი იქნება ესეთი ქვეყნები წამოვიდეს. ამ ქვეყნებმა შევარ რაღაც ბიძგი მიცეს ამ პროცესს და ჩვენ ამის სათავეში უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ აგეთ უნდა საფრანგეთს მოუგეთ რაღაცა და ჩვენი შანსია რომ შენ წამოვიდგინე მეორე დონეს წარუძღე რა წინ. კი, რეგიონალ, ისეთ რეგიონში ვართ, გასაგებია მარტო ჩვენ ვართ აქ და რაღაცა პლუსი ამას ხო აქვს, რომ შეგვიძლია თურქეთზე კარგები ვიყოთ.
და ასე შემდეგ და შემოვიკრიბოთ ირგვლივ. ჩემი ნიდერლანდების იმედი მაქვს რომ გამეთარდები. ანუ სამხრეთ აფრიკა ძალიან მაგდა ეხმარება ერთ სიტყვით და მიდიან წინ. სოფლიო რაგბის ერთადერთი აი ბოლო წლებში თუ კარგი რამე გაუკეთებიათ არის 24 გუნდიანი რო გახდა და ხო ეგ ცასახა ძალიან კაი ნაბიჯი. ესპანეთი ანუ მაღაზე რაც წავიკითხე ესპანეთი, კანადა, ჰონკონგი, ამერიკა, გერმანია ხო კაი ქვეყნები. ყველაზე განვითარებული ანუ ფინანსურად კარგი ქვეყნები ფაქტიურად მიდიოდა ისე რომ საერთოდ რაგბიდან რაგზე აღარ გააკეთებენ. ხო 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 უკვე იფიქრებენ. და შანსი გაუჩნდათ რომ სოფლიოზე შევიდნენ და ამ ხელა ბაზარს კარგავდნენ. ხო და სოფლიოზე გასვლა ძალიან დიდი ბიძგია ნებისმიერი ფედერაციის დანაკრების რო განვითარდეს რა. საკლუბოდან რო საქართველოსში ჩამოვიდეთ, რაღაც იგივეა, ანუ ეს წესდება, არ უნდა იყოს მონოპოლია ხო 20 წელი რო სათავეში 20 წელი შეიძლება და მთელი ცხოვრება კლუბი ყავდეს. და წარმატებული და იყო, მაგრამ ისეთი კანონები არ უნდა იყოს, რომ მონოპოლია იყოს, კონკურენტუნარიანობაზე დამოკიდებული უნდა იყოს და მე მთელი ვერტიკალი ეგრე მოდის, რომ ხანდახან არის, ხანდახან კი არ უამრავი არის თვალის დახუჭვები, ამან მომიყვანა სათავეში, იქით აქეთ ბევრი ისეთი რაღაცა რაც არ ვიცით, მაგრამ ასე დასანახი არის. ხა მთლიანობაში სხვა გუნდებიც არიან ის რომ მონოპოლიაში თანამონაწილეები, ლელოს რაც შეეხება წლები არა დამოუკიდებელი სუბიექტი, ხა მუნიციპალური ლელო არ არის, მაგრამ ნუ დაკავშირებულია რა რაგბის კავშირთან. კი, კი, მაგრამ იყენებენ კარგად. ხო, რაღაცა გუნდები შეიძლება უფრო სახელმწიფოსგან პრივილეგია ქონდეს და ფინანსები გაკეთებაში იყენებდნენ. ხო და ისიც შეიძლება ისე იყოს ესეც, მაგრამ ის ჯობია რა. ახლა ლელო ხო რეალურად საბავშვო სკოლების განავითარა აკადემია, ანუ განავითარა შერაც გინდა რომ კლუბმა გააკეთოს. ხო და მეც გეთანხმები ამაში, საბავშვო სკოლა თავისი საფესტივალო ასაკები, შემდეგ ბელიგა ლიგა საკმაოდ ძლიერი იყოს რა. ნუ რა თქმა უნდა, მე სხვა კლუბებიდანაც მოყავს ბავშვები, მაგრამ თვითონ დიდი ინვესტიცია აქვს ჩადებული. ჩვეულებრივი მომენტია ძლიერი კლუბი. თუ ხარ შეიძლება გადმოვიდეს შენთან და ბევრი ესე არის, მაგრამ ამას არ უნდა მიეცეს რაღაცები, არ უნდა კონდეს შენ იარაღი, რის გამოც რომელიც სხვა კლუბზე არა და თქო შენ უკეთეს ვარჯიშებს რო ატარებს, წარმატებული ხარ, რა თქმა უნდა, შენთან გადმოვა და მათ შორის ყველა კლუბშიც ყოფილა ეგეთი ისა. მაგრამ ფლიანობაში ხა აკადემიას ვერტიკალი თავიდან ბოლომდე იყო. აკადემიას ყავდა კი. თავიდან ბოლომდე და მეტნაკლებად ხა ყველგან ვცდილობდით რომ კონკურენტუნარიანი ყოფილიყავით და შევსება თითქმის სულ ჩვენი ის ქონდა, მაგრამ ის არ ქონდა ზემოთ, მოკლედ არც მუნიციპალური ვიყავით, არც ესეთი წყომა კავშირთან პრივილეგიები არანაირი და საბოლოოდ როგორც ხულიგანა ახსენეთ ამ გზისკენ წავიდა აკადემია და ანუ საბოლოოდ შეიძლება რა მოხდეს იცი, თუ რაღაც კარდინალური არ მოხდეს, ხო თუ რამე პროექტი შემო არ უნდა იყოს კონკურენცია ხელოვნური, სხვათაშორის მაგაზე ყოფილა, შენ ამას თავი დაანებე და მოკლედ ესე განვითარებაზე, ან თუ რეალური კონკურენცია არ იქნება, არაფერი არ გამოვა ისე რა და მე მაინც ეგრე ვფიქრობ, წესდება არის პირველ რიგში გასასწორებელი კონკურენტუნარიანი, იმიტომ დანჩენ თავის მოტყუება არის და ერთი ის თმაც მინდო და საბოლოოდ ისე შეიძლება მოხდეს. უბრალოდ რა ეს მივიღოთ 25-30 კაციანი გუნდები, კასთა გუნდს გავაკეთე, ფული მაქვს, რაღაცისა სკოლა და სკოლა ვინმე ხო უნდა გააკეთოს, სიტუაცია დარჩეს ლელო, აია და რამოდენიმე კლუბი და ის სიტყვის ხო მე მაქვს მარტო სკოლა რა და ამისთვის რომ სკოლების ხვებსაც ყავდეს მითუმეტეს აიძულოს, ოდესაც სახელმწიფო ფული არის ესე, შეგიძლია რომ რაცები დაავალდებულო რა ყოველ შემთხვევაში. კაი, აი რა მომიტეს ჩვენ ახლა ახალგაზრდაკაც მოიგო და დინაკრებსაც და აი მე მგონი ყველა ნაკრებში ერთისა რა არის, აი ჩვენი რაგბი რაც არის, ეს ძალიან თავდადებული რა ძოლა, დიდგორი რაღაც არის. ცოტა გული, რა თქმა უნდა, ჩვენი ვაშო ფიჯელებით არ შეგვილია, იმიტომ იმას ხვანარი აგებულებავთ, სხვა ქვეყანა, რაღაცა მზეზე არიან, ფლაგები არიან, მაგრამ მაინც ყველა შეთავაზში მოხდება ეს გუშმადგებს, რომ ცოტა უკეთ შეგვილია რა, ხელით რაღაცა, ანუ ბურთაობა რაღაც ბრუმეტი. აი როგორც ნინიაშვილი რა თუნდაც, ხო, აი ნინიაშვილი როა თქვა, პიროვითა თომა, რაც ხალ აღი რო უნდა თამაში და აი მაგათი აი რამდენიმე გვარს გეტყვი ხა პიროვითა თომო, მიფიქე რა ჩემთვის რა. აი თქვა რა ვიღოთ გეგენავა, თუნდაც აიაში რო იყო აბრამიძე, აი შორტიკა რო იყო, აი რაც მოხერხებული მოთამაშეები რო არიან. ასეთი მოთამაშეები რატო იკარგებიან საქართველოს შენი აზრით? სხვაჩორის კი, ანუ იკარგებიან ადო ნაკრების დონეზე გულისხმობ რა. ან ბევრად მეტი შეეძლოთ მაგათ ეთამაშათ შეიძლება. ახლა დიდგოი რაგბია და რაღაცა და ვერ პოვმე ბენიათ თას ვეგზდომენ ეგეთ ტიპაჟები და აი მოტივაცია იკარგება, თუ აი შენიც რაში ვიყოს მიზეზი. სხვაჩორის გუბერნიები რო ახსენე და რეგიონები, აი ძალიან განსხვავებული უნარჩვევების მორაგბეები და ადამიანები ცხოვრობენ, ხო? მაგალითად ქართლი თუ არის საუნჯე პირველ ხაზელების და როგორ არ უნდა იყოს საქართველოში ქართლი
სადმე რეგიონალური ცენტრი, სადაც ხაშური და მოჭიდავეების კედა და ანუ ისე რაღაცა. ხო, მაგაჯანი. შვატანი, ფეხები ისეთები აქვს, რომ მოკლედ რა. თუ ქუთაისში სხვა სილაღია, სამეგრელოსში სიჩქარეები. ანუ ეს უნარ ჩვევები არა გვაქვს ბოლომდე ათვისებული და პირველ რიგში ეს რეგიონალური ცენტრები, ანუ მაგიტოარი გაშლა აუცილებელი. ესეც სათქმელია რა, ვაკესაბურთალოზე რაღაცა რაგბიც გაქრა რა. ხო, არ და ადრე იყო. და შორის ეგ მოთამაშები ვინც ჩამოთვალე ბევრი, აქედან იყო და სტუდენტებისას, ანუ შეიძლება რაღაც რეგიონიდან მოდიოდეს, რაც ვერ ცენტრალიზირება რაც არის და ვინც აბარებს ფაქტიურად ანებს. სხვათა შორის არ დამოუწყდება ეს რო შენდებოდა, ხო იცი? სულ გაკეთდა, ნუ ეს სტადიონები აშენდა, ბაზები რაღაც გავჭალა ის რაღაცები და ერთ-ერთი მახსოვს იყო ზალი რა გიგინეში რა, რომელიც აზეწუხდა. რაგბიო გამითო გავიდაო თბილისის ცენტრიდანო რა. მე მახსოვს ახლა ჩემ ბავშვობაში და ისა ხო ანუ თბილისის ცენტრში ახ საკუთავად ზან იყო რაგბი, ანუ ბევრი მორაგბე იყო. ხო და ეგ მართლა არის ეგ პრობლემა. ზირთად ანუ ქუთაისი, ანუ საქართველოს ზოგადად რაგბი იყო უფრო ქალაქის სპორტი. აი ხაც ესეა პრინციპში ხო, სტუდენტური რაღაც უფრო სტუდენტები, რაღაც უფრო ასეთი, ხო. ანუ ესე იგი შენ ანუ ყველაფერი ესე ჯავში ჯაჭვია და ისიც ანუ ერთიც უნდა ვთქვათ რა, მსვენლებსო შევეხეთ, ალბათ ლიანობაში გვაკლია ბევრი რამე. ბევრად ანუ მარტივი არის პირველი ხაზი მოვიდა. და ზირთად გუნდები აქცენტს აკეთებენ ამ მიმართულებით და სხვადასხვაშორის ასოკობრივი ჩემპიონატებშიც რა, მაგალითად ფესტივალზე რეგულაციები ისე ქონდა გაკეთებული, რომ პირიქით სივრცეები ყოფილიყო. მოკლედ რა, მაგ კუთხით ვიყავით წასულებ, ეხლა ისევ შეიცვალა, ისევ 15 კაცას დაუბრუნდა. მოკლედ ის თქმა მინდა, რომ აი მაგ კუთხით აუცილებელი არის, რომ სნელე ანუ რაღაც თითქოს მარტივია ეს მოლიდა. ზუსტად იგივე კალბურში დაგვირები ხარ, ეგრე არის ზუსტად. რაც შეახსენე, პირველ ხაზზე ნუ წვლებს ურჩევნიათო მაღალი მოთამაშე. ცენტრი, იმიტომ რომ ნაკლები უნარი ჭირდება, გამთამაშე და შედება, ცენტრი შედება ყველაზე ნაკლები უნარი. არ გაიტანო, აკაც ხო არა, არ გაიტანო. შეანელე იქ სტრაფიდან ფეხი დაარტყი. ნუ აღთან ამბოლოზო შეიცვალა ისა. სიმართლე გითხრა, ფილოსოფია ჩემი აკადემიაში ეგრე მქონდა, რომ ყველაზე მეტად გიყვარდა ბურთის კონტროლი. ოღონდ თავიდან თუ გადაუჩით რამოდენიმეჯერ გავარდნას და მთელი ისენი, მაგრამ მე უკვე ყველა გადაწყობილი იყო და მარტივი იყო შედარებით რა. მსგავსი თამაში ვისაც უყვარდა იყო ქუთაის უყვარდა, რუსთავს უყვარდა, დანჩენი უფრო უმეტესი ისა, ლელო უფრო სისტემური გუნდი იყო და ახალი გუნდები მეტნაკლებად თანფულიანები, ანუ სიმძლავრე შეკინება აუტი რაღაცა მოლი. გამოსილი 10 ნომერი და ეგ არის საქართველოს ჩემპიონატი. ხა ბურჯებს და პირველ ხაზელებს და უკვე მესამე ხაზელებსაც საკმაოდ ვძდით რა და არის ხა რაღაც პერიოდები, რომ 10 ნომერი მაგალითად ძალიან გაგვიჭირდა ბოლო წლებში გაზდა და თქვა და არის პოზიციები ძირთად უკან ახალში რა და აი რატო ვერ ვძდით, ანუ რა უნდა შევცვალოთ? რეგიონალური ცენტრები მაგიტო არის აუცილებელი, კიდე დაუბრუნდები, რომ ეგ პოზიციები რაც გვიჭირს მასიურად წამოვიდეს რა და არ გაქრეს, იმიტომ რომ თუ ეხლა არის რომ ნუ მოთამაშეები გადადიან სიტუაციაში, ქუთაისი არის ცენტრი, ლელოში მიდიან და დანარჩენები ანებებენ ფაქტიურად თავს და სხვა ის არის და ანუ რეგიონალური ცენტრები კავშირის მართველობით რაღაც ვერტიკალი უნდა იყოს და ეს პოზიციებზე რომ პრობლემა აღარ გაგიჩნდეს, აუცილებელია რომ საფუძველი შექმნა ამაზე რა. ერთმა კლუბმა კი არ იმუშაოს რა. კლიანტ მაგიტო არ უნდა მიცეს თავისუფლება ამ კლუბებს რა. კლუბმა შიგნით გააკეთოს და რაც უფრო კარგად გააკეთებს, მაგას აჯობია, მაგრამ შენ ეგ პრობლემა კლიან რაქს რო არ კონდეს, რაცა მართლობაში უნდა კონდეს რა, რომ რაღაც ასაკში განსაკუთრებული უნარების ქონე ახალგაზრდებს მოუყარო თავი და განსაკუთრებულად ავარჯიშო და სპეციალისტებად აქციო. კაი და ბოლო კითხვა, მაინც შევეხოთ ნაკრებს და აი ახალ წევრებს თემას შევეხეთ და უცხოელი მოვიდა, ინგლისელი ალბათ, მე სახელი ალბათ ასეთი სახელოვანი ალბათ სახელ ტიტულებითაც ანუ ტიტულებით ხო ანუ და ეს და სხვადასხვა საკმაოდ ავტორიტეტული პიროვნება აშკარად ხემ ძველ მორაგბეებში ისეთი სახელია, ხო თვითონაც ნაკრების წევრი იყო ინგლისის, ბევრი თამაშობს თამაშები. აი მაგ თემაზე აი რას გეტყოდი თუ თქვა და ერთი თუნი ჩატარდა და ზოგადად როგორ უყურებ მაგ ნაკრების? Ну ზოგადად სხვადასხვა სპორტებსაც ვაკვირდები, ალბათ უცხოელი მსვლელი გვჭირდება ეროვნულ ნაკრებში, იმიტომ რომ სხვადასხვა ფაქტორებიდან გამომდინარე. ხო, რა პლუსი აქვს უცხოელს ქართველში და უცხოელს? ჯერს მიმაჩნია, რომ ქართველი მორაგბეები ისე დონეზე თამაშობენ, როგორ დონეზე მსვლელები ძალიან ცოტა, შეიძლება სტაფში იყოს, თორე მაგ გამოცდილებიც არ გვაქვს. კი, ახალგაზრდულებში აქაც იყო, აქაც ქართველი მსვლელები არ იყვნენ მანამდე, რომ კინაღამ ირლანდიას მოუგეთ, მაგრამ უფრო გაწონასწორებული ისეთი ცივი გონებით ოფი ადამიანი საჭ
საჭირო არის. რაც ახლა კოკერილს ფიქრობ რომ ერთ-ერთი საუკეთესო არის ტიმ ლეინი თუ ყოფილა მაღალი დონის ვინც აქამდე ანუ მაღალ დონეზე ნამუშევარი და ინგლისურ პრემიერშიპს ხახში რა თუ ყურებ და პირველი რაც ნახეთ რაც ელემენტები პირველი ფაზები მაგალითად უმოლი ხოც რომოლი ძალიან ბევრჯერ გავაკეთე გერძიდან თამაშ ბევრი უკანა ხაშშიც ანუ ის ელემენტები დავინახე რაც პრემიერშიპში მომწონს რა და ფაზურ თამაშ საიბურთის კონტროლი აქცენტი ამაზე ოღონ პრემიერშიპს რაც აქვს რომ აი 19-20 ფაზა და ადიან იქ და ფაზური მძლავრი დარტყმებით აკეთებენ ამას და ამას თუ მიგვაჩვევს ანუ შენ უკვე დაინახე პატარა დეტალები ხო რა შეცო რა ერთ სიტყვით რო ვთქვა ოღონ ნახოთ აბა ეს მაინც 6-იერი ყო მაგრამ ადვილად მოვიგე და თან ერთ მომეწონა სელექცია რაც გახსნილი იყო ბევრი მოთამაშე გამოიძახა გაუშვა მოკლედ რა და საინტერესოა იმიტომ რომ პირველი ხაზი სულ გადახალის და ბევრი ისეთი ბიჭი გამოჩნდა რომ ანამდე ხა ახალაძის თამაში არ მქონდა ნამდვილად ძალიან მომეწონა ნუ კარგაძეს ვიცნობდი ეს უკერები ახალი ბიჭები რომ უკვე ასაკში წავიდნენ იქ და ერთ სიტყვით კარგია რა ამ ეტაპზე რაც ნახეთ რა თქმა უნდა ბევრი წუნი არის მაგრამ ისეთ თამაშები რაც გამოჩნდა და იქ განსა ხა ზაფხულში ნახავთ ხო საბოლოოდ რა საბოლოოში როშ ნოემბერში ხო მაინტერესებს ხა მე გრაფიკი გავიგე და მაინტერესებს ვარჯიშებზე ერთ ვარჯიშზე ვიყავი და მე მოგვიყევი ჩვენს შუმათ რა ხდა შალბომზეც მინდა კითხო ეს წამოწყება რომელიც აქ 2-3 წელია დავიწყეთ ხო 2021-ში დავიწყეთ შალბომზე რას ფიქრობ ანუ ეს რამდენად კარგია საქართველოს რაგბისთვის სხვათაშორის სამივე პრეზიდენტს ქონდა ეგ იდეა გოჩა სვანიძეს პერიოდიდან სამხრეთ აფრიკელებთან როგორც გაფორ და ხელშეკრულება რომ ფრანჩიზა საჭირო იყო ოღონ იქ რაღაცეებზე მიდიოდა 100 სხვადასხვაობა ონ ისე შეიძლება გაგეკეთებია რომ მიზან ნუ პროექტად იყო შესაკრავი თუ საბოლოოდ ძალიან მნიშვნელოვანია ფრანჩიზა ერთი სიტყვით რომ ისედაც აი მილტონის დროს თუ გახსოვთ გაფართოებული შემადგენლობა რო ვარჯიშობდა მაგრამ მიიღო უბრალოდ გუნდის სახე რა და მაგ პერიოდში ალბათ რო ყოფილიყო თამაშები ერთთაობა გაგვიქრა უკანა ხაზელები აი გიგაძე ფრუიძე ბაიბიჭები ფრუიძე რა ბიჭი იყო სასუგული მწდებოდა ანუ არ და ეხლა ვინც უნდა ითამაშოს ისეთ ასაკში ხო რა თქმა უნდა ფრუიძე 30-ა ასლამდე სიჭინავა ისინი ანუ ჩაიკარგნენ რა და მაშინ დაგვაკდა ეგ რა და შემაბაში კარგია მაგრამ ნუ ამ ტურნირების ნაკლებობა გაჩვება და ფაქტიურად ერთი ის რო თავიდან რო გაკეთდა ეხა რაღაც მოთამაშები იყვნენ რომ ორი თამაში ქონდა 7 თვეში ნათამაშები და ეხაც არის ეგრე ხო რაოდენობა გვიჭის განსაკუთრებით იანვრიდან ეხა ანუ მაისი აპრილი არაფერი არ არის მე მგონი ინგლისში აღარ მიდიან შეიძლება წავიდნენ ნახავთ დაიპოსტებ ისე URC-ში მაინც რა ეგ არის შემდეგი ეტაპი URC-ში თუ შევედით უკვე იმიტომ რომ ნაკრებში როდესაც მოთამაშეები თამაშობენ თუნდაც მაგალითად ხო არიან ისეთი მოთამაშეები ბუკა და ივანიშვილი რაღაცები ვინც ჩავლომში უკვე კესო და რომელიც ნაკრებში არიან ხო არიან მოთამაშეები ვინც ვერ თამაშობენ აი ვთქვათ კახოიძე რო აიღო რა ბუკა კესოაძე ყავს და შავილომი და მე საქართველოს ჩემპიონატში კი კარგია რომ ემატებიან მოკლედ მაგრამ იქ ვერ წავლენ და კონკურენციაში ვერ შევლენ აქაც შეცვლაზე არიან იქაც ვერც გაიზდებიან ეხა უთამაშებლად როგორ უნდა გაიზარდნენ თლად რა იმიტომ რომ იქაც რო უყურებ ეხა URC-ს ეხა ბენეტონ და ეს რო თამაშობენ ნაკრებებში რო არიან იქ ჩემპიონატი მიდის და ის ახალგაზრდები კი კაცო ლესტერი ნახევარ ჩემპიონს თამაშობს მეორე ლესტერი სამი გუნდი ყავს კონდი საერთოდ და 20 თამაში და მეტი არის რა და ლესტერი რასაკეთებს ხოლმე სიმხელავისა ყავს შემადგენლობა რომ ნახევარი ლესტერი ხო თამაშობს იმაზე 6-0-ზე და მე აფრიკაში თუ უწევ ტურნე აფრიკაში აგზავნიან ერთ გუნდს და მესამე გუნდს კიდე ტოვებენ შიგნით და ისინი იქ თამაშობენ ჩამოვლენ მე რაც ხომ ხვდებიან იმხელა შემადგენლობა ყავს საერთოდ კაი ალბათ ბოლოსკენ წავიყვანოთ უკვე მართლა და დაისვენ ერთი წელი ხო თან ახლა თუ არ წავიყვანოთ ბოლომდე ნიკო მოკლავს მართლა არ ვიცი ხულიგანა ვახშენე და ხულიგანა ერთი წელი დაისვენე ალბათ აპირებ დაბრუნებას ან შენი მომავალი გეგმები რა არის რაღაც ვარიანტები მაქვს სხვადასხვა გუნდებში და ნახოთ რა მაისისკენ საქართველოსთან ძალიან რთულია რომ რამე გზა გაიკვლიო ქვეყნის გარეთ შეზღუდულია მithumetes რაგში და ნახოთ რა ბევრ რაღაცას დასვენება კარგი იყო რომ სხვანაირად უყურებ შენს გააქვს ალბათ ახალი ენერგია და უფრო ის შემოთებულად გადაიტენე ძალიან კაი მადლობა სტუმრობისთვის იმედია ჩემი მაყურებლებს საინტერესო იყო და ბოდიში ნიკო როგორც ყოველთვის ეს ალბათ ერთ-ერთი პირველი ეპიზოდია სადაც ჯორა არ ყავს ხო ნახსენებ ვახსენოთ ეს ბოლოს ჯორა არ გვიწ
მოახდინოს. მადლობა და კიდევ მოგიწევთ მომავალში. მადლობა მოწვევისთვის, ამატებებს გისურვებთ და რა ვიცი, სასიამოვნოა რა, ვაფშე ყოველკვირეული ესეთი ვცდილობთ. კი, კი, წარმატებები ერთი. აი ხა, მადლობა, კარგად. მადლობა.